ესპანურმა პოლიციამ შაქრო კალაშოვი დააკავა. უცხოური სააგენტოების ცნობით დაკავებამდე ადგილობრივმა სასამართლომ ფულის გათეთრებისთვის კალაშოვს 7 წლიანი პატიმრობა და ჯარიმის სახით 20 მილიონი ევროს გადახდა დააკისრა. თავისუფლების აღკვეთა მას შემდეგ მიუსაჯეს, რაც ესპანეთმა საქართველოდან კალაშოვის ექსტრადირების მოთხოვნა მიიღო. კალაშოვის ადვოკატი აცხადებს, რომ დაცვის ქვეშ მყოფის წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებას გაათაჩივრებს. ესპანეთის პროკურატურა შაქრო კალაშოვს მეტსახელად შაქრო მალადოის დანაშაულებრივი ჯგუფის შექმნა შეადანაშაულებს, რომლის წევრებიც ესპანეთში შექმნილ კომპანიათა ქსელის საშუალებით დანაშაულებრივი გზით ფულს ათეთრებდნენ. საბრალდებო დასკვნაში მითითებულია 10-ზე მეტი კომპანია, რომელთა საშუალებითაც ფულის გათეთრება ხდებოდა. 2008 წელს ესპანურმა გაზეთმა ელ პაისმა კალაშოვის ქონება 200 მილიონ ევრო შეაფასა. მოსკოვში მის კონტროლს ექვემდებარებოდა 3 კაზინო. კალაშოვი ფლობდა ნავთობკომპანია ლუკოილის აქციებს და 7.5 მილიონად შეფასებულ უძრავ ქონებას ესპანეთში. საერთაშორისო ნარკოკარტელის წევრების საქმის ძიება კვლავ გრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 ივნის ქუთაისსა და თბილისში საერთაშორისო ნარკოკარტელის 5 წევრი დააკავა. ანასტასია ზაუტაშვილი, მევლუცვანიძე, რომან მუსელიანი, გიორგი ჩეჩელაშვილი და თენგიზ გურჩიანი. 1968 წელს დაბადებული საბერძნეთის მოქალაქე ესპანეთში მცხოვრები ნუგზარ ბოჭორიშვილი დაკავებულთა ჯგუფს რეგულარულად უგზავნიდა ჯერ სპანამიდან, პერუდან და კოლუმბიიდან. ტვირთში კოკაინის დიდი პარტია იდო, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე უნდა განენაწილებინა. ტვირთი ფოჩი ანასტასია ზაუტაშვილის ბიძაშვილის რომან მუსელიანის სახელზე ჩამოდიოდა. აღნიშნული დანაშაულებრივი ჯგუფი შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიული მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. ჩრეკისას მევლუცვანიძის ეზოდან მიწაში ჩამარხული 1.700.000 ევრო ამოიღეს. ანასტასია ზაუტაშვილის ბინიდან კი 50.000 ევრო. ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს საღამოს 6 საათამდე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებულ პოლიტიკურ სუბიექტსა და პარტიის ანგარიშ ვალდებულებას ელის. ნაციონალურ მოძრაობასა და გიგი უგულავას წინასაარჩევნო კამპანიაში დახარჯული ფინანსების შესახებ მონაცემების წარდგენისა და სწორედ ამ დრომდე აქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ცესკო ფინანსურ სანქციებს ითვალისწინებს. საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს, რა ფინანსები და რა თანხები იქნა დახარჯული თითოეული პოლიტიკური პარტიისა თუ სუბიექტის მიერ წინასაარჩევნო კამპანიის დროს, თუ ეს თანხა იქნა გამოყოფილი, უფრო სწორედ გამოყენებული საბიუჯეტო სახსრებიდან, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს ერიცხებათ, კვალიფიციურ პოლიტიკურ პარტიებს ერიცხებათ, რა თქმა უნდა ის ანგარიში უნდა იქნას წარმოდგენილი, ხოლო თუ დაუშვათ შემოწირულობები და სხვა სახის თანხები იქნა გამოყენებული მათი წინასაარჩევნო კამპანიის დასაფინანსებლად, შესაბამისად ის თანხაც უნდა იყოს ასახული აქ. ლარის კურსმა ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ნიშნულს მიაღწია. ბოლო დღეებში ლარის კურსი ამერიკულ დოლართან მიმართებაში მნიშვნელოვნად დაეცა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ოფიციალური გაცვლითი კურსი დღეისათვის ასეთია: 1 დოლარი 1 ლარი და 84 თეთრი. სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარი უკვე ლარი და 85 თეთრი. ეს გარდა ამისა, 2006 წლის შემდეგ ერთიანი ევროპული ვალუტის კურსი ყველაზე დაბალი კურსი დაფიქსირდა. წევს ევროს კურსი დოლართან მიმართებაში ასეთია: 1 ევრო 1.19 დოლარი. ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა ლარის კურსის შესახებ განმარტებას ამ დრომდე არაკეთებს. ფერი გაიზრდება და შემოსავლები ვისაც ლარში აქვს, წინდელუნარიულობას დააკარგავს მის შემოსავლები და კიდე ყველა შემოსავლები ლარში ვარ, მე მგონი, ხო? რამდენად წლის დასაწყისთან 6% შემცირდა, ესე იგი შემცირდა შემოსავლებიც მათ ფასად. საგარეო საქმეთა სამინისტროში ორშაბათის ტრადიციული ბრიფინგი გაიმართა. მინისტრის მოადგილე დავით ჯალაღანიამ ჟურნალისტებს საფრანგეთში საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ვიზიტის მიმდინარეობა გაეცნო. მისი თქმით, პრეზიდენტი ფრანგ კოლეგას და მაღალი თანამდებობის სხვა პირებს შეხვდება. ჯალაღანია ჟენევის მოლაპარაკებების მე-11 რაუნდზე შეეხო, სადაც უკვე იმყოფება ქართული დელეგაცია საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გიგა ბოკერიას ხელმძღვანელობით. ამ კვირას მოგხსენებათ, დაიწყო პრეზიდენტის ასევე ოფიციალური ვიზიტი საფრანგეთის რესპუბლიკაში. ვიზიტის პარგლებში გათვალისწინებულია მისი შეხვედრები საფრანგეთის პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან, საჯარო გამოსვლები, ასევე, ასე ვთქვათ, მსჯელობა შეეხება როგორც მნიშვნელოვან ორმხრივ თანამშრომლობის პრიორიტეტებს, ასევე მრავალმხრივ ფორმატში,
ურთიერთობებს და საფრანგეთისას თქვა ჩართულობა საქართველოსათვის მნიშვნელოვან პრიორიტეტული საკითხების განხილვისა და რეალიზაციის საქმეში. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ პარლამენტი ბიუროს ყდომას დღეს პირველად გამართავს. სამსაზე დეპუტატები მეორე და მესამე მოსმენის შემდეგ დარჩენილ საკითხებს განიხილავენ. პარლამენტმა მუშაობა 29 მაისის არჩევნებამდე შეწყვიტა და საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა დღიდან ოფიციალურად გრძელდება. ორშაბათს კი ტრადიციული ბიუროს ყდომა გამართება. სესიები სავარაუდოდ მომავალ კვირას განახლდება. პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით საგაზაფხულო სესია ივნისის ბოლო პარასკევს მთავრდება, თუმცა პრეზიდენტმა პარლამენტის მუშაობის ივლისის ბოლომდე გაგრძელება დააბალა. ქოინს რომ მზადდება ახალი საგადასახადო კოდექსი არის ახალი ინიციატივები მთავრობის მხრიდან, რომელიც დღეს იქნება წარდგენილი პარლამენტის ბიუროს ხდომაზე. არის კიდევ ბევრი საკითხი დარჩენილი, რომელიც პარლამენტს აქვს დარჩენილი მოსასმენად მეორე და მესამე მოსმენით. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა უილიამ ჰეიგმა ფრანგ კოლეგასთან ბერნარ კუშნერთან ერთად პარიზში პრესკონფერენცია გამართა და ისრაელს ოპერატიული მიუკერძოებელი და დამაჯერებელი გამოძიებისაკენ მოუწოდა. ორივე ქვეყნის მინისტრმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ხაზას ბლოკადის მოხსნა აუცილებელია, რადგან იქ მცხოვრები ადამიანები გაუსაზლეს პირობებში იმყოფებიან. ბერნარ კუშნერი თქმით, ევროსაბჭო მზად არის ხაზას ბლოკირებული ტერიტორიისაკენ მიმავალი გემების შემოწმება დაიწყოს და დაადგინოს, იყო თუ არა იარაღი ჰუმანიტარულ დურჩი. საფრანგეთმა და დიდმა ბრიტანეთმა ისრაელს კვლავ მოუწოდეს მიიღოს გადაწყვეტილება მშვიდობის ფლოტზე განხორციელებული თავდასხმის საერთაშორისო გამოძიების ჩატარების შესახებ, რომელსაც ღაზას ბლოკირებული ტერიტორიისკენ ჰუმანიტარული ტვირთი ჩაქონდა და რის შედეგადაც 9 აქტივისტი დაიღუპა. პარიზში დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა უილიამ ჰეიგმა და მისმა ფრანგმა კოლეგამ ბერნარ კუშნერმა ერთობლივი პრესკონფერენცია ჩაატარეს და ისრაელს ოპერატიული მიუკერძოებელი და დამაჯერებელი გამოძიებისკენ მოუწოდეს. ორივე ქვეყნის მინისტრმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ღაზას ბლოკადის მოხსნა აუცილებელია. აუცილებელია ჩატარდეს სწრაფი მიუკერძოებელი და დამაჯერებელი გამოძიება და გაერკვეს მშვიდობის ფლოტზე თავდასხმის დეტალები. გამოძიებაში საერთაშორისო საზოგადოების ჩართვა აუცილებელია. მე ველაპარაკე ებრაელ მინისტრებს და სწორედ ეს ვუთხარი მათ. ახლა მათ უნდა გვიპასუხონ, ამერიკელები, ფრანგები, გაერო და ჩვენი ბრიტანელი მეგობრები თავის საქმეს განაგრძობენ. მეორე მთავარი პრობლემა და შესაძლოა ყველაზე მთავარი ისაა, რომ ღაზას სექტორში სიტუაცია უნდა გამოსწორდეს და ბლოკადა მოიხსნას, რადგან იქ ცხოვრები ადამიანებისთვის ცხოვრება აუტანელია. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ევროსაბჭო მზად არის ხომალდების ტვირთი შეამოწმოს. ძალიან კარგად მესმის, რომ უნდა შემოწმდეს ხომალდზე იარაღის არსებობა. ჩემმა ბრიტანელმა კოლეგამ ამაზეც ისაუბრა. ჩვენ ყველამ სწორად უნდა გავიგოთ, თუ რატომ არ უნდა შევიდეს იარაღი ღაზაში. ევროკავშირი მზად არის ხომალდის ტვირთი შეამოწმოს. ჩვენ ეს შეგვიძლია და ყოველგვარი პრობლემების გარეშე შევძლებთ კიდეც. ცოტახნის წინ საფრანგეთის პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის წარმომადგენლის თქმით, სარკოზი ტელეფონით ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნათანიაჰუს ესაუბრა და მას საერთაშორისო გამოძიების ჩატარებისკენ მოუწოდა.